ის ეკუთვნის ქართული მედია, მედია საშუალებები და ანტიდასალური დისკუსიების გაძლიერება. აღნიშნულთან დაკავშირებით საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ კვლევის შედეგების პრეზენტაცია მოაწყო. 70-მდე ვებგვერდის შესწავლის შედეგად გამოვლინდა მთავრობის ადმინისტრაციასთან დაკავშირებული ოპოზიციური დღის წესრიგით და ანტიდასალურად განწყობილი ონლაინ მედია საშუალებები, რომელთა მიერ გავრცელებული ინფორმაცია საზოგადოებრივი აზრის ფორმირებაზე ახდენს გავლენას. მათ შორის დასახელდნენ რეპორტიორი ჯი, მარშალ პრეს ჯი, საქინფორმ ჯი, თაობა ჯი. ასევე დასახელდნენ ონლაინ მედიები ოპოზიციური დღის წესრიგით: თზონა ჯი, ფრეშ ნიუს ჯი, ედიტორი ჯი, მედიატორი ჯი, ივერია ბიზ. შეხვედრაზე ითქვა, რომ ონლაინ მედია საშუალებების მიერ ინფორმაციისთვის არ არსებობს სამართლებრივი რეგულაციები. მედია საშუალებებისა და მესამე სექტორის წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ საჭიროა საზოგადოებრივი ცნობიერებისა და მედია წიგნიერების ამაღლება ამ კუთხით. რომელიც ამ ანგარიშზე მუშაობისას გამოიკვეთა, არის ის, რომ დღეს ქართულ ონლაინ მედიაში არის ძალიან დიდი და ორგანიზებული ჯგუფი ონლაინ მედია საშუალებების, რომლებიც აშკარა ანტიდასავლურ პროპაგანდას ეწევიან და მოქმედებენ როგორც ჯგუფი და კამპანიური ფორმით აშუქებენ გარკვეულ საკითხებს. მარეგულირებელმა კომისიამ ალბათ ამ კუთხითაც უნდა იმუშაოს. მე არ ვარ ექსპერტი ამ საკითხში, მაგრამ აუცილებელია ამ კუთხით მუშაობა, იმიტომ რომ ის მომრალდა ანტიდასავლური პროპაგანდის მქონე მედია საშუალებები, მომრალდა ისეთი მედია საშუალებები, რომლებიც წერენ რაღაცას, ვრცელდება ონლაინ საშუალებებით და უბრალოდ მკითხველს არ შეუძლია იმის გარჩევა, ეს რამდენად მართალი, ეს რამდენად ტყუილი, არის ის თქვა მარშალ პრესი რას ემსახურება, ჯეორდი რას ემსახურება და ასე შემდეგ. და ის ონლაინ ტრადიციული მედია საშუალებები, რომლებიც თავს იკლავენ და ამოწმებენ ამა თუ ინფორმაციას და ისე ავრცელებენ, რომ სიმართლე იყოს და მკითხველი არ შეიყვანოს შეცდომაში, ესე რომ ვთქვათ, იჩაგრებიან. ონლაინ მედია არ რეგულირდება, ის არ შედის მარეგულირებელი კომისიის, ასე ვთქვათ, სფეროში. აბსოლუტურად ლიბერალური დამოკიდებულება სახელმწიფოს და ეს ძალიან კარგია. შესაბამისად, არ ჩვენ ვითხოვთ, რომ ონლაინ მედიას ჰქონდეს რაღაც დამატებითი რეგულაციები და საჭირო იყოს დამატებითი რაღაც ნომენკლატურული გადაწყვეტილებები, მაგრამ ცხადია, საზოგადოებას კითხვის ნიშნები აქვს, როგორც ფინანსების გამჭვირვალობასთან დაკავშირებით, ასევე ფლობელებთან დაკავშირებით. არც ამ შემთხვევაში გონია, რომ ვთქვათ, საკანონმდებლო ინიციატივით უნდა მიმართოთ პარლამენტს. მე მგონია, რომ უფრო უნდა ვიფიქროთ მედია წიგნიერებასა და თვითონ სამოქალაქო საზოგადოების და ზოგადად საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაზე.